გაურკვეველი ბეში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა საქართველოს ტოვებს. მაქვს უსამართლობის განცდა, არ მაქვს იმედი, რომ ჩემი შვილი საქმის ობიექტურად გამოიძიებენ. ამიტომ საქართველოს ტოვებს აცხადებს ქეთევან გადელია. ის თურქეთში უფროს ვაჟიშვილთან საცხოვრებლად გადადის. ზუგდიდში რამდენიმე თვის წინ გარდაცვლილი 24 წლის ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელია და დალია ტაბიძე თბილისში პრეზიდენტთან შესახვედრად ზუგდიდიდან ფეხით ჩამოვიდნენ. ქეთევან გადელია პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ მიხელ სააკაშვილთან შეხვედრას 4 დღის განმავლობაში ითხოვდა, თუმცა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ის ზუგდიდში დააბრუნეს. კადელია შვილის გარდაცვალების საქმის გამოძიებას ითხოვდა ბადრი ტაბიძე, რომელიც ჩხუბის შემდეგ მძიმე დაზიანებებით რამდენიმე თვის განმავლობაში კომაში იყო 1 იანვარს გარდაიცვალა. კეთევან კადელია მიიჩნევს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის სამართველოში საქმის გამოძიება ჭიანურდება. თხოვ საქართველოს, რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიან, როგორც კანონი და ისე რომ არის. მივდივარ ტოვებს საქართველოს. შვილის საბლაოს დამატოვინებს. ისე არ იყოთ, რომ მე ვინმე შემაშინა, უკვე დავიღალე, უკვე არ შემიძლია. 9 თვეა. თბილისში მე ფეხით რომ წავსულიყავი ჩემი შვილის სიმართლეს, რომ სააკაშვილი რომ არ მიმიღებდა ჩემი ჩვენი პრეზიდენტი. 4 დღე მიწაში ვიწექი დედა და შვილი. გავწამდით რომ არ მიმიღებდა, არ ვიცოდი.